ხმება თვით უკდავება, ხოლო დოსტაც ვერ ეწევა სიკვდილი. ათასეული წლები წალე გავენ ირგვლივ ყოველივეს, ხოლო ცოდი ცხოველი დარჩება, როგორც ღმერთთან და სიკვდილთან მებრძოლი იაკობი. ღვინობის თვეში 11 რიცხვის თვეს, როცა შემოდგომა ყველაზე მეტად ოქროსფერია, ხალხით არის სავსე საქართველოს უძველესი დედაქალაქი მცხეთა. აქ ყველაფერი ისევ ისეა, როგორც ადრე. ისევ ერთვის ერთმანეს მტვარი და არაგვი. ისევ ამაყად გადმოყურებს მცხეთას ჯვრის მონასტერის, ისევ მშვიდად დგას სვეტიცხოვლის ტაძარი. ამ დღეს აქ უამრავი სანთელი ინთება, ათასი საведრებელი სწდება უფალს, ისევ როგორც ადრე, როცა ამ ადგილას ხის ეკლესიას ჩაიყარა საფუძველი. მცხეთა იბერიის სამეფოს ძველი დედაქალაქია. ჩვენს წელთაღრიცხვამდე პირველ ათასწლეულში საქართველოს ტერიტორიაზე ჩამოყალიბდა ორი სამეფო: იბერიის აღმოსავლეთ საქართველოში და კოლხეთის დასავლეთში. ქალაქი მცხეთა 8 საუკუნის განმავლობაში სწორედ იბერიის სამეფოს პოლიტიკურ, ეკონომიკურ და რელიგიურ ცენტრს წარმოადგენდა. ეს არის სიმბოლო ქართული ეკლესიის გაერთიანების. ჩვენ ვიცით, რომ მე-11 საუკუნემდე საქართველოს ეკლესია ორნაწილად იყო დაყოფილი, როგორც დასავლეთის საკათალიკოსო, საეპისკოპოსო, ასევე აღმოსავლეთის, ხოლო მე-11 საუკუნეში, როგორც სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარი აღიმართა და უკვე მოხდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღიარება მელქისედეკის სახელით, მელქისედეკ პირველის სახელით მოხდა დასავლეთის აღმოსავლეთთან ეკლესიასთან გაერთიანების ისტორია, ანუ სვეტიცხოვლის საპატრიარქოს დაუქვემდებარდა მთელი დასავლეთ საქართველოს ეკლესია, სწორედ მის ფრთებქვეშ გაერთიანდა სრულიად საქართველო, ჯერ სრულიად, შემდეგ კი ფიზიკურად. მცხეთის განუმეორებელი სილამაზე, ცაში აჭრილი ქართლის მთები, ვერცხლის სარტყელივით მძინავი მტკვარი, ზურმუხტისფერი ტალღებით მქუხარე არაგვი და ორ მდინარეს შორის სამკუთხედად გაწოლილი მთაგორიანი ადგილი ხიბლავდა ბერძენ, რომაელ, არაბ თუ ჩინელ სტუმრებს, მტერს თუ მოკეთეს. მაშინ, როდესაც ბაბილონის მეფემ და ნაბუქოდონოსორმა ამოახდინა ებრაელების გადასახლება, ნაწილი ებრაელებისა ჩამოვიდა საქართველოში, მაშინ ტერმინი საქართველო არ გამოიყენებოდა. ჩვენ ვიცით, რომ ტერმინი საქართველო ხმარებაში მე-11 საუკუნეში შემოვიდა, მაშინ იყო ქართლის, ანუ იბერიის სამეფო, სწორედ ამ სამეფოში ჩამოვიდნენ ებრაელები და დასახლდნენ მესხთა ქალაქში, ანუ მცხეთაში. მათ ჩამოიტანეს თავიანთი ძველი ადგილის სიწმინდე, ელია თესბიტელის, ანუ წინასწარმეტყველის ხალენი. ჩვენ ამწუთას ვიმყოფებით ელია თესბიტელის სახელობის ტაძარში, სადაც არის მის ისტორიული ჭა და სავარაუდოდ სწორედ ამ ტაძრის საძირკველში არის დაფლული ელია თესბიტელის ხალი. ანუ ეს არის გარკვეულწილად სიმბოლო იმისა, რომ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში ერთმანეთს შეხვდა ძველი და ახალი აღთქმა. ეს არის ადგილი საქართველოში ძველი და ახალი აღთქმის შეხვედრისა. ძველი აღთქმა იგულისხმება თავისთავად ელია თესბიტელის ხალებით, ხოლო ახალი აღთქმა კი მაცხოვრის ხელთუქმელი პირანგთან კვართით. მცხეთა არქიტექტურული ძეგლებითა და არქეოლოგიური მონაპოვრით საკმაოდ მდიდარია. ქალაქისა და მისი რაიონის ტერიტორიაზე 200-ზე მეტი არქიტექტურული ძეგლია, რომელთა შორის ცენტრალური ადგილი მცხეთის საპატრიარქო ტაძარს, სვეტიცხოველს უჭირავს. სვეტიცხოველი ეს არის ცალკე სამყარო 1000 საოცრებით, იდუმალებით, ფერთა თამაშით, სიწმინდე და მატიანე საქართველოს ქრისტიანობისა, მეხსიერება ქრისტიანი ერისა. ტაძრის მშენებლობის პერიოდი საქართველოს ისტორიის მეტად რთულ ეპოქას დაემთხვა. პოლიტიკურმა და ეკონომიკურმა წარმატებებმა განაპირობეს ეროვნული სულიერი კულტურის, მწერლობის, ფილოსოფიის, ხელოვნების, ოქრომჭედლობისა და ხუროთმოძღვრების ფართოდ განვითარება. სვეტიცხოველობის მადლი არის დიდი საქართველოსთვის და სრულიად ქრისტიანული სამყაროსათვის. სვეტიცხოველის ტაძარი და მისი მშვილდობა ისეთივეა, რაც ქრისტიანობისათვის გოლგოთის აღდგომის ტაძარი მთელი ქრისტიანული სამყაროსათვის. ეს არის ჩვენი დედა ეკლესია, რომლის ძალით, რომლის მადლით შეიძლება ითქვას დაფუძნდა ქართული ავტოკეფალური ეკლესია და რა თქმა უნდა სვეტიცხოვლის ძალით და მშვილდობით დგას ქართველი ერი და ქართული სახელმწიფო.
amitom ყოველი ქართველი და ყოველი მორწმუნე ადამიანის მოვალეობა რომ ჩვენ დაგვაჩნდეს უდიდესი მოგზალება და სიყვარული ამ წმინდა ადგილის მიმართ. Სვეტიცხოველი ქართული კულტურისა და ხელოვნების უმნიშვნელოვანესი ძეგლია, რომელიც არამხოლოდ თავისი მხატვრულ-არქიტექტურული ღირსებით, დიდებულებით და ჰარმონიულობით გამოირჩევა, არამედ იმ განსაკუთრებული როლითაც, რომელიც მან ქართველი ერის ისტორიაში შეასრულა. სვეტიცხოველი ქრისტიანული სამყაროსთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და უდიდეს სიწმინდეს ფლობს, ქრისტეს კვარცს. ამ სიწმინდით ქართული ეკლესია ქრისტიანობის სათავეებს უკავშირდება. Სვეტიცხოვლის გარდა წმინდა საოფლო კვართის ადგილსამყოფელის შესახებ არსებობს კიდევ რამდენიმე ვერსია. Ერთი ვერსიის მიხედვით იგი ინახება გერმანიაში, ქალაქ ტრირის კათედრალო ტაძარში. მეორე ვერსიის მიხედვით პარიზის მახლობლად ქალაქ არჟანტუაში. მესამე ვერსიის მიხედვით რუსეთის რამდენიმე ქალაქის ტაძრებშია განთავსებული დაქუცმაცებული სახით. საფრანგეთსა და რუსეთში კვართის ნაწილების აუთენტურობის საკითხი თავითვე იდგა ეჭვის ქვეშ. ერთადერთი წერილობითი საბუთი, რომელიც შეიცავს ცნობას კვართის ტრირში მოხვედრის შესახებ, ეს გახლავთ წმინდა სილვესტერის სიგელი. არ არის ორიგინალი. ეს არის ამ სიგელის ზეპირი გადმოცემის წერილობით საბუთად გაფორმების ცდელობა. საბუთი არ არსებობს ფაქტიურად. სიგელის შინაარსის მიხედვით ელენე დედოფალს უპოვნია მოციქულ მათეს წმინდა ნაწილები, რომელიც მას იუდეიდან ჩამოუტანია კვართთან და სხვა სიწმინდეებთან ერთად, რომის პაპის სილვესტერის ხსენებულ სიგელს ემყარება მთელი შემდგომი პერიოდის სამეცნიერო ლიტერატურა, რაც კი საერთოდ კვართის შესახებ ევროპაში სხვადასხვა ენებზე დაბეჭდილა. საქართველოში ჩამბრძანებული წმინდა საოფლო კვართის აუთენტურობა განმტკიცებულია სილვესტერის სიგელთან შედარებით რამდენიმე საუკუნით უფრო ძველი ისტორიული წყაროებით, ქართული ლიტურგიკული ტრადიციით და ქართული სახელმწიფო სიმბოლიკით. ღვთის განგებულებით, ქრისტიანობის ერთიანობისა და განუყოფელების სიმბოლოდ ქცეული საოფლო ჯვარი, შესამოსელი ქრისტეს სხეულისა, უნდა დარჩენილიყო და დარჩა კიდეც ისეთივე ხელშეუკრები, ხელშეუხებელი, უხილავი და საიდუმლოებით მოცულები, როგორც თავად უფალი გახლავთ. საქართველო ღვთისმშობლის ქვეყანაო, ბევრჯერ უთქვამს ქართველ კაცს და არც შემცდარა. ღვთისმშობელმა აკურთხა და დალოცა საქართველოს მიწა-წყალი. ამიტომაც იყო ასეთი სიუხვე და სიმდიდრე ჩვენს ქვეყანაში. საუკუნეების მანძილზე არბევდნენ, ანადგურებდნენ, ანგრევდნენ, მაგრამ მაინც ფეხზე დგებოდა, ძლიერდებოდა, ივსებოდა და შენდებოდა. პირველი სვეტი ტაძრისა, რომელიც ქრისტიანობის საფუძველი უნდა ყოფილიყო, სვეტიცხოვლის ადგილას აღიმართა. ლიბანიდან ჩამოტანილი ნაძვიდან შვიდი სვეტი აღმართეს ეკლესიისთვის. ეს იყო ფუნდამენტი სვეტიცხოვლისა. წმინდა ნინო ლოცვით ის სვეტი, რომელსაც ვერ ჭრიდნენ და ვერ ზრავდნენ ადგილიდან, წმინდა ნინოს ლოცვით იგი ჰაერში აღიმართა. სწორედ ადგილას იქნა აღმართული, რომლის ქვეშ მაცხოვრის ხელთუქმელი პერანგელო კვართი არის დაფლული. და სწორედ ამიტომ ქვია მას ძელიცხოველი, ანუ ცოცხალი სვეტი. და ეს გარკვეულწილად არის ალეგორია და შეიძლება ითქვას სიმბოლო ერთიანი საქართველოს და სულიერების, როგორც ტერიტორიის, ასევე ეკლესიის ერთიანობის. და სწორედ ამ სვეტიცხოვლის გარშემო არის მთელი სულიერ საქართველო გაერთიანებული და ქართული სამოციქულო ეკლესია სწორედ აქედან იღებს უკვე დასაბამს. მრავალი ღირსშესანიშნავი სიწმინდეა, მაგრამ სვეტიცხოველს ყოველი ქართველისთვის განსაკუთრებულად მიმზიდველი, ცხოველსმყოფელი ძალა აქვს. ეს იმიტომ, რომ სვეტიცხოველთან ერთად მეოთხე საუკუნეში იშვა ქართველი ხალხის ახალი ქრისტიანული ცხოვრება.
უპირველეს ყოვლისა სვერიცხოველი საქართველოს რელიგიურ ცენტრს წარმოადგენდა, რადგან ეს საპატრიარქო ტაძარი იყო. აქ ხდებოდა ქართველ მეფედა და კათოლიკოს პატრიარქთან კურთხევა, ასევე უფლისწულთა ნათლობაც. საუკუნეების განმავლობაში აკრძალავდნენ ქართველ მეფეებს, დედოფლებს, ბატონიშვილებსა თუ სხვა დიდებულებს. Დერთა შემოსევების დროს სვერიცხოველ საფარებდა თავს მცხეთისა და მისი შემოგარენის მოსახლეობა. Სვეტიცხოვლის ისტორია განუყოფელია საქართველოს გმირული წარსულისგან. ტაძრის პირველი ნაგებობის მშენებლობა ქართლის სამეფოს მიერ ქრისტიანობის მიღებას, ფეოდალიზმის შასახვის პირველსავე ხანებს უკავშირდება. შემდგომში არაერთხელ განადგურებულა მტერთა შემოსევებისას, მაგრამ ჩვენი წინაპრების ურყევი ნებისყოფის, შემოქმედებითი ენერგიისა და სულიერი სიდიადის მეოხებით კვლავაც აღმდგარა ძველი დიდებულებით. ამით სვეტიცხოველი ჩვენი სამშობლოს სასიცოცხლო ძალას, მისი გაუტეხლობის სიმბოლოს განასახიერებს. Pe vârsta unei rodisăți, s-a cartulat în Savidnina. Eliuzum, scheteli de logi, nosc arsneli, damire, smagați în loc, nu-i sinistre budne, mațhovi și cioarțmas, de soret, mat ergot țulat, mațhovi scutucneli pe rangi, anul cuarti. Ce am obțin în s-a cartulat și, da mat șeftat, Eliuz este a Sidonia, rămâne mațhul și mir cu cuarti, da asuli canuteva. Cartane care ertați că dacă nu le-ar fi tăvar, sfătis creș, vomul să scuia celi tschoveli anu, sfătis tschoveli, și încum sau cum eșiu că nu trei sau cum ni dăm rodisat. Zmindani nu s-a să olebim o actină, ma n-am decât irvelu bis sau cum eșe, a cu că ico da pluli matschoveli, scal tu pneli pe erani anu cartei, eșiu că nișania imisa da, simbolul a imisa, რომ როგორც ხელთ უქნელი პერანგი მაცხოვრისა როგორც ერთიანი ურღვევი, ისე ერთიანი და ურღვევი უნდა იყოს, ვიდრე ქრისტეს მეორედ მოსვლამდე ქართული სამოციქულო ეკლესია და მისი ისტორია. ხელოვნება მარადიულობას უახლოვდება. ვინც ხელოვანია, არ შეიძლება მისი სიცოცხლე წუთიერად ჩაითვალოს. ხელოვანი კვდება, რჩება მხოლოდ მისი სული, მისი შედევრი, რომელიც მას მარადიულობასთან აახლოვებს. ასეთი ბედი ხვდა წილად ხუროთმოძღვარ არსუკიძეს. ლეგენდის მიხედვით, რადგან სვეტიცხოვლის მშენებელს მასწავლებლისთვის უჯობნია და თანაც მეფე გიორგის რჩეული ქალი შეყვარებია, მისთვის ხელი მოუკვეთავთ. ტაძრის ჩრდილოეთ ფასადზე ზემოთ გამოსახულია ხელი, რომელსაც გონიო უპყრია. ქართულ წყაროებში სვეტიცხოვლის აშენება განახლების სამი მონაკვეთია დაფიქსირებული. თავიდან ეს ტაძარი პირველმა ქრისტიანმა მეფემ მირიანმა წმინდა ნინოს რჩევით ააგო. მეხუთე საუკუნეში კი ვახტან გორგასალმა განაახლა, თუმცა ტაძრის არცერთი ძველი სახე ისტორიას არ შემორჩა. დღევანდელი ტაძარი მე-11 საუკუნის ნაგებობაა, რომელიც 1129 წლებში კათალიკოს მელქისედეკის თაოსნობით აშენდა. ბოლოს მოაწია რიჟრაჟმა. Atkda natlis litslis cigaret, qaqachoebi daatova mtsveroalebs tsan, iprkveoda isperi shuki, rogorc chkeralebi phovis mtebidan, shorina chamovida kedlidan, khatauri parchis kaba etsva shavi, okrosperi tmebi gadmogruli qnen mkhrebze, modioda qaqachoebis velze, tavtukhis tvalebs esroda utas, qaqachoebsa da tavtukhis tvalebs, dauchoka samgzis sanatreuma, stkhova didostats tsuli. Ცრემლმა იწვიმა კონსტანტინეს თვალთაგან, მაგრამ ვერც საყვარელს მისცა მან სული, რადგან სვეტიცხოვლისთვის შეეწირა იგი. მიჯნურთან მოვედი და ვიხილე მეფის ხუროთმოძღვარი. შენი ჯანი, შენი სიცოცხლე მათ სვეტიცხოველს შეალიე და დღესაც ზედა ხარ მიჯაჭული. კანა, მეფის ან კათალიკოსის წყალობის მოლოდინში შევალიე სვეტიცხოველს ჯანი. Მე ჩემი ხელოვნება სიცოცხლეზე მეტად შემყვარები. მაშენ სიცოცხლე ქვაზე ნაკლებად ყვარებია უდა. განაქვა სვეტიცხოველი ჩემო. ქვათქცეული სულია იგი ჩემი ამჟამად. უფრო უკუთავი, ვიდრე 100,000 მოკვდავის სული. მოდიოდნენ და მიდიოდნენ ძლიერნი ამაქვეყნისანი, მაგრამ ქვის ჰარმონია მედიდურად ერკინებოდა შამთა ქარტეხილს. ამიტომ შექმნა კონსტანტინე გამსახურდიამ რომანი დიდოსტატის მარჯვენა, სადაც მოხდა სვეტიცხოვლის ორი სიმბოლოს შერწყმა: რწმენისა და ხელოვნების.
Ցանկ դագդեբուլի քվա араფერია, ხოლო თუ ის სხვა ქვას დაადე, თანაც სულით ჩაბერე, მაშინ შეიგრძნობ ქვის სილამაზესა და ჰარმონიულობას, მის გრანდიოზულობას. Სვეტი ცხოველი საუკუნეთა მანძილზე ქართული ეკლესიის სიძლიერისა და ერთიანობის სიმბოლოდაა მიჩნეული. მაცხოვრის კვართის დაფლვის ადგილზე აღმართული ტაძარი თვალსაჩინო მაგალითია ქართული ხუროთმოძღვრების განვითარების მაღალი დონისა და უნიკალურობისა. 13 წმინდა ასურელი მამები, რომელიც მობძანდნენ, ჩაუმრძანდნენ საქართველოში და შემოვიდნენ ამ წმინდა ადგილას მცხეთაში, იყვნენ განსაკუთრებულად მოგრძალებულნი და აღნიშნავდნენ იმ დიდ წმინდა ადგილს, იმ დიდ სიწმინდეს, რა სიწმინდეს ბრძანდება და ინახება ამ ტაძარში და ამ ადგილზე. ამიტომ ბრძანს ყოველი ადამიანი, ყოველი ახალგაზრდა, თაობები, ვინც აღიზარდება და იქნება გამშველული ამ დიდი ტაძრის მიმართ სიყვარულით, მოგზალებით, ის მიიღებს, ის თაობა, ის ქვეყანა და ის ერი მიიღებს ჭეშმარიტად გამარჯვებას და თავის ლოცვის აღსრულებას. შუა საუკუნეების ქართული ხუროთმოძღვრების არც ერთ ძეგლზე არ არის შექმნილი იმდენი ლეგენდა ან გადმოცემა, რამდენიც სვეტი ცხოველზე. Და თითქმის ყოველი მათგანი რეალური ისტორიული მოვლენიდან იღებს სათავეს. ეს არცაა გასაკვირი, რადგან საქართველოში ქრისტიანობის უმთავრესი კერა ყოველთვის ერის ყურადღების ცენტრში იყო. სვეტი ცხოველი ხუროთმოძღვრებითაც ქართული კულტურის ერთ-ერთი ურთულესი ძეგლია. პირველმა ლეგენდამ თუ ლეგენდებით შეზავებულმა ისტორიულმა სინამდვილემ იმ დროისთვის ჯერ არ არსებულ ეკლესიას მიეკუთვნა სახელი სვეტი ცხოველი. სახელი, რომელიც საუკუნეთა მანძილზე ქართული ქრისტიანული კერის განუყოფელი ნაწილი იყო. ხშირად ამბობენ, რომ სვეტი ცხოველი ეს არის დედა ქართული ეკლესიის ისტორიაში, სამების საკათედრო ტაძარი კი როგორც მამა. ეს არის თანამედროვე ჩვენი ეკლესიის გვირგვინი, სამების საკათედრო ტაძარი, ხოლო ერთიანი საქართველოს სიმბოლო და ძლიერების სიმბოლო კი სვეტი ცხოველის საკათედრო ტაძარი. ცნობილია, რომ მეოთხე საუკუნის დასაწყისში აღმოსავლეთ საქართველოს სამეფომ ოფიციალურად მიიღო ქრისტიანობა, რის შედეგადაც საქართველოს ტერიტორიაზე სარწმუნოების განსამტკიცებლად დაიწყო ქრისტიანული ტაძრების მშენებლობა. პირველი ქართული ეკლესია კი მტკვრისა და არაგვის შესართავთან ააგეს. ის ისტორიაც ვიცით, თუ როგორ დაუბნელდა თხოთის მთაზე მირიანის მზე, დღეს იმის ისიც დაუბნელდა მზე, მაშინ ნახსენა მისი წარმართული კერპები, განსიგაემი. ჩვენ ვიცით, რომ ქართველები ისე როგორც სოფლიოს სხვა ხალხები იყვნენ წარმართები და ჩვენ მქონდა მთავარი ღვთაება არმაზი, სწორედ არმაზის კერპი მცხეთასთან ახლოს იყო აღმართული და მას ეთაყვანებოდა სრულიად ქართლის მოსახლეობა. და სწორედ ამ კერპის ხსენებასთან დაკავშირებით მეფე მირიანი ხსენიებდა მისი წინაპრების ღვთაებებს, თუმცა მზე განათდა და მაშინ თქვა, თუ მზე განათდება და მშვიდობი დაბრუნდები ოჯახში, მთელ ჩემს ოჯახს მომნათლავ წმინდა ნინოს ღმერთის სახელით. ანუ ოჯახი არ ეგულისხმებოდა მხოლოდ სამეფო ოჯახი, სახლეულში შედიოდა სრულიად ქართლის სამეფო, მოქცეული ქართლისა ის ისტორია მირიან მეფის სახელთან არის დაკავშირებული და სწორედ იქიდან მოყოლებული დაიწყეს ამ ტაძრის მშენებლობა, ოღონდ ეს ამ მასშტაბების არ იყო, რასაც ჩვენ ვიყურებთ. როცა ყველაფერს წვიმა წარეცხავს, როცა ყველა ხმას ქარი წაიღებს, სვეტი ცხოველი შეიმატებს დიდებას კიდევაც. მართლაც და სხვა რა ევალება ოსტატს, თუ არა წამიერის მარად ჟამულად ქცევა, სხვა რა ევალება ამ ქვეყნად ოსტატს, თუ არა ჭიდილი წარმავლობენ ნისლთან. წმინდა სვეტი ცხოველის ტაძრის ძალამ, მადლმა დალოცოს და გაერთიანოს ჩვენი საქართველო. მთელი ერი მადლობელი უნდა ვიყოთ, რომ უფალმა გვიბოძა და გვაჩუკა ეს დიდებული ტაძარი და წმინდა ადგილი.
Sfetit Schovel sunt Sfetis arhitecturului asamblis compoziția și centralului adgeliuci iraus. Tazarit armoat gest, agzelebul odcut heci cehazul, ciuars romelit, dasrulebulia piramiduli, teusmet sargmliani gumbatit, saideneci șlebaciurism clavebi. Tazavletis pasadis decorit, adzris valaze reliefuridam hadrulat ca formebuli nazilia, romelit titmis pirvandeli sahitari șemorcenili. Centraluri sargmlis garșemat haumogriliam ditruli ornamentul decoratiului mortuloba. Ciucurt mamrava. Alperovania ostatura cesrulebuli. Vitrosib tqeebze marchuniv da marsqnev simetriula da gamosakhuli didi zomis dekorativuli vazebi. Kartuli chukurtmis umdidres repertuarshi vazi ert-ert-i mtsenareya, romelits tavis individualurobas sinarchunebs. Svetitskhovlis qvela fasadze sheinishneba samshenoblo kvata sichrele, rats amdidrebs da amshvenebs tazars. Qovltvis vidre arsebobs kveqana vidre iarsebobs eklesia svetitskhovlis sakartvelo tazari ikneba simbolo kristianobisa simbolo eronuli tusulieri kulturisa da simbolo kartvelieris gaertianebisa da gamkesebisa. Აღმოსავლეთი ფასადი ტაძრის სხვა ფასადებთან შედარებით სიმეტრიულია. საერთოდ ასიმეტრიულობა ქართული არქიტექტურისათვის დამახასიათებელი ნიშანია. ეს კარგად ჩანს სვეტიცხოვლის მაგალითზეც, სადაც შესანიშნავად არის შეხამებული ასიმეტრიულობა აღმოსავლეთის ფასადის სიმეტრიულობასთან. ეს ფასადი გამოირჩევა ჩუქურთმების მრავალფეროვნებითა და მაღალხარისხიანობით. სვეტიცხოვალზე მიწის ცვლის დროს სიმძიმე ყველა მხარეს თანაბრად ნაწილდება და ჩამონგრევის საშიშროებას თავიდან მიწ. Ფასადზე განსაკუთრებით დამშვენებულია ცენტრალურ თაღს შიგნით მოქცეული არე. Მის ზედა ნაწილში მარაოსებრ გაშლილი 12 სხივია მედალიონებით დამთავრებული. ქრისტეს 12 მოციქულის სიმბოლო, რომელთა სახელზეც აიგო სვეტიცხოველი. Სვეტიცხოველის საკათედრო ტაძარი უკვე გარდა იმისა, რომ ის არის სულიერების ცენტრი, აგრეთვე აქ დღიდან დაარსებისა ხდებოდა მეფების კურთხევა. Და მაშინ, როდესაც უკვე ჩვენს ქვეყანას თავს დაატყდა დიდი უბედურება ერთმორწმუნე რუსეთის სახით, უკვე არ ხდებოდა დიდხანს, მანამდე ვიდრე ერთმორწმუნე რუსეთი შემოვიდოდა საქართველოში, მანამდე ოსმალობა ყიზილბაშობა მოგეხსენებათ ძალიან ძიმე უშამი ადგა ჩვენს ქვეყანას და საქართველოში უკვე არ ხდებოდა მეფეების კურთხება. ირანში უნდა გაეწვიოთ ქართული მეფეები და იქ უნდა როგორც შაჰის მოადგილე, ანუ ვალი, დაახლოებით ამ ტიპის ტიტულით აკურთხებდნენ ქართლის მეფეებს და სწორედ საგარეო პოლიტიკის განმახორციელებლები იყვნენ ჩვენს ქვეყანაში, თუმცა რაღაც დოზით მაინც ახერხებდნენ ეროვნული პოლიტიკის თუ კულტურის გატარებას. ხოლო მე-18 საუკუნის 40-იან წლებში კი აღდგა ის სამართლიანობა და სწორედ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში მოხდა ქართკახეთის ერთიანი ქართკახეთის მეფის ერეკლეს კურთხება ქართკახეთის მეფედ. Სვეტიცხოვლის სამშენებლო მასალა ქვიშაა. ტაძარი ალგეთური ბაზალტით არის გადახურული. დასავლეთიდან ერთი ძირითადი შესასვლელი აქვს. მთავარი შესასვლელი ტაძრის აგების დროინდელია, ხოლო ფრესკა კარიბჭის თავზე მე-19 საუკუნის. ფრესკაზე გამოსახულია ღვთისმშობელი ყრმით, რომლის მარჯვნივ და მარცხნივ მთავარანგელოზები მიქაელი და გაბრიელი არიან. ტაძრის გალავანი 1787 წელს ერეკლე მეორის ბრძანებით აუგიათ. დასავლეთით მოთავსებულია სამრეკლო და მე-11 საუკუნის კარიბჭე. Arhitekturis shesanishnavi nimushi. Svetitskhovlis galavantan tavdeba chveni epokhis chkami da sinatle. Mis tsiakhshi iqeba saukonori tsqit, miate tavisi mrumegameebita da idumalebit. Ტაძრის შესასვლელში მარჯვნივ ქვის სანათლავი ემბაზია. გადმოცემის მიხედვით ამ ემბაში მოინათლა პირველი ქრისტიანი მეფე მირიანი და მისი მეუღლე ნანა. ემბაზი ადრე მოოქროვილი ყოფილა. სვეტიცხოველს თავიდანვე დაებადა უხვი შეწირულობა. მეოთხე საუკუნეში მირიან მეფემ ტაძრის ასაგებად თავისი სამეფო ბაღი დათმო. კახეთის მფლობელმა სუჯიმ კი წმინდა ნინოსგან ქრისტიანობის მიღების შემდეგ სვეტიცხოველს სოფელი ბოდბე შეწირა.
სამხრეთის კედელზე მიშენებულია პატარა ეკლესია, რომელიც მე-14 მე-15 საუკუნეებში ჩაუდგა. მცირე ზომის ეს ტაძარი გოლგოთას მთაზე ქრისტეს შვარცმისადგილზე იმპერატორ კონსტანტინეს ბრძანებით მე-4 საუკუნეში აშენებული ნაგებობის არაზუსტი ასლია. იგი აუგიათ იმ ადგილობრივ მორწმუნეთათვის, რომელთაც არ ჰქონდათ საშუალება იერუსალიმში ქრისტეს წამების ადგილი ენახათ. ეკლესია სვეტიცხოველში იმიტომ ააშენეს, რომ ქალაქ მცხეთას პატარა იერუსალიმს უწოდებდნენ. Am tăzris și gintaris mocțul, ierti kvist, azari centraluri, șemusasului din Hel Marciniv, romelicaris, Ierusalimis, jurist, azris analogia, da, esaris, vahtan gurgasli sahal, tandak, avșire bulit, azari, sabolutki, ismașta bebi, rasavșire presvuku rept, sabotul ceai param, azris istorias, dmetert mete sau cuneși, rodisat sa პირველად საქართველოს ისტორიაში უკვე მოიხსენიება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. მანამდე იყო კათალიკოსი, ხოლო მე-14 საუკუნიდან უკვე ხმარებაში შემოვიდა ტერმინი პატრიარქიც. ეს წოდება იერარქიული, სასულიერო იერარქიული წოდება, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, რომელიც იყო მელქისედეკ პირველი. სწორედ მის სახელთან არის დაკავშირებული სვეტიცხოვლის ტაძრის მშენებლობა და თანამედროვე ეს მასშტაბები, რასაც ჩვენ ვუყურებთ, სწორედ იმ დროს ჩაიყარა მე-14 საუკუნეში საფუძველი. სამხრეთ კედლის ფრესკა მე-17 საუკუნით თარიღდება. კომპოზიციის ცენტრში გამოსახულია ზოდიაქოს ნიშნებიანი კალენდარი. სვეტიცხოველი ერთადერთი ტაძარია საქართველოში, რომელშიც გვხვდება კალენდრის გამოსახულება. გარშემო მოხატულია სცენები დავითის ფსალმუნიდან. ყოველი სული აქებდით უფალსა. გუმბათის ფრესკა მე-17 საუკუნისაა. ცენტრში გამოსახულია იესო ქრისტე, რომლის გარშემოც ბერძნული წარწერაა. მარცხნივ კი არის ფრესკა მარიამის გამოსახულებით, რომელიც თავის მცირეწლოვან ვაჟთან ერთად დგას. ერთ-ერთი ლაშქრობის დროს სვეტიცხოველი თემურლენგმა აოხრა. ეს თავდასხმა 1387 წელს, მისი მეორე შემოსევის დროს მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ სვეტიცხოველ სხვა დროსაც არაერთი დამაქცევარი და შემოსრული ჰყავდა, თემურლენგის მიერ ამ ტაძრის აოხრება ყველაზე ბარბაროსულად ითვლება. ძალიან ბევრი შემოსევების მიუხედავად იდგა მტკიცედ და მოურყევად, როგორც კლდე საწმუნოებისა, ვითარცა პეტრე, მაგრამ ჟამითი ჟამად, რა თქმა უნდა, მასაც ბევრი შემოსევების შედეგად ძალიან დიდი განსაცდელები დაატყდა თავს. ისტორიულად საქართველოში თემურლენგი რვაჯერ შემოვიდა და ერთ-ერთი შემოსევების დროს შეიძლება ითქვას ძალიან გავერანდა ჩვენი ეკლესია მონასტრები და დაუზურდა სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარიც. მისმა ურდოებმა მარტო ტაძრის გალავანი კი არ მიანგრიეს, გაძარცვეს ოქროთი მოპირკეთებული ემბაზი, სამალავებში დაცული განძეულობა და ბიბლიოთეკა. თვით ტაძრის დანგრევაც გადაწყვიტეს. მოანგრიეს სვეტიცხოვლის ბურჯები, მაგრამ ტაძარი არ დანგრეულა. ჩამოიქცა მხოლოდ გუმბათი. მე-15 საუკუნეში უკვე, როდესაც საქართველოს მეფე გახდა ალექსანდრე პირველი დიდი, სწორედ დიდი სახელით იმიტომ არის მოხსენიებული, რომ მის სახელთან არის დაკავშირებული დაუძლურებული ქვეყნის აღდგენა, განახლება, განმტკიცება. სწორედ ალექსანდრე პირველის დიდის დროს მოხდა სვეტიცხოვლის განახლება ხელმეორედ და მაშინ მოხდა გადასახადების დაწესება, რაღაც რამოდენიმე თეთრით უნდა გადაიხადა ყველა მსახიობას გადასახადი, რომ ეს უნდა ერთ-ერთი შეცემა იყო ეკლესიის მონასტრების შემოგობისთვის. სვეტიცხოვლის ფერადოვნებამ, ფერთა ასეთმა ჰარმონიამ ათქმევინა დიდ ქართველ მწერალს კონსტანტინე გამსახურდიას. ამ ტაძრისათვის თვალის შევლება ყოველ დროში სანუკვარია. დილით ხვლიკისფერია, მოუღალავე მზით გაშუქებული. შეღამებისას ოქრო ცურვილია, ხოლო მწუხრის შემოდგომისას, თუ ვარსკვლავიანმა ცამაც დაადგა თვალი,
Sas miecereba mrume harmonii dauzili zestrapva. Sfântul Tsavlisat Medidi, urat Gabaka Maučenia Katlis, Mahmadien Mephe Rostoms, Mazireuli, restaurația Čaut Arabia Tazia Nebulit, adres Twisha, ugeta Bieda, Hutgenia, Gumbatic. Metrutmete Saukune, Šimtri Sagantit, Mizom, Tliene, Tangreuli, Adzari Aleksandra, Virul Maa, Radgina, Tase, Uzuelesi, Čukurtme Bitada, Mohat Ulobit, Moakziet, Adzarma Čvenamte. Sau gunebis განმავლობაში სწორედ სვეტიცხოვლის ტაძარში ხდებოდა მირონის კურთხევა. Ეს ტრადიცია ოდითგანვე თაობიდან თაობას გადაეცემოდა და დღემდე ასე გრძელდება. Ბოლოს საქართველოში მირონი 2011 წელს მომზადდა. სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში ვნების შვიდეულის დიდი ორშაბათიდან დაწყებული თითხუთ შაბათამდე მირონის ხარშვის წესი სრულდებოდა. Ამ რიტუალის შესრულება ვნების შვიდეულის დიდ ორშაბათს დილის 9 საათზე დაიწყო, როცა ეკლესიაში უწმინდესი მიბრძანდა. წმინდა მირონის მოხარშვის დაწყებამდე მცირე აიასმის წესით წყლის კურთხევა შესრულდა. Სამი დღეღამის განმავლობაში ღვთისმსახურები წმინდა მირონს ამზადებდნენ. Ზეთი, ღვინო, საკმეველი, სხვადასხვა სახის ყვავილები. Მირონს 30-ზე მეტი სურნელოვანი ნივთიერებისგან ამზადებენ. Ამ წმინდა სითხეს ღვთისმსახურები ნათლობისას და წმინდა ტრაპეზის კურთხევის დროს გამოიყენებენ. მირონცხების საიდუმლო სრულდება მეფეთა კურთხევის დროსაც. Უპირველეს ყოვლისა ამას აქვს უდიდესი სულიერი ძალა. Ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ღვთისმადლი და ღვთისლოცვა კურთხევით სული წმინდა გადმოვა საქართველოზე უხვად და იხსნის საქართველოს ხილული და უხილავი მწრებისაგან. Სამყარდება, გაძლიერდება საქართველოს მშვიდობა და ურთიერთგაგება და ერთსულოვნება. Და აი ამ ისტორიულ დღეს მოესწარეს ჩვენ დღეს და ჩვენ მადლობთ უფალს მისი დიდი წყალობისათვის. Მირონის მოხარშვის უფლება მხოლოდ ავტოკეფალურ ეკლესიებს აქვთ და საქართველოს ეკლესიამაც ეს უფლება წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის დროს მოიპოვა. უძველესი დროიდან ეს რიტუალი სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში სრულდებოდა, თუმცა რუსეთის ცარისტული რეჟიმის დამყარების შემდეგ 1918 წლამდე მირონი ჩვენს ქვეყანაში აღარ მზადდებოდა. 1990 წელს მსოფლიოს საპატრიარქომ უკვე საბოლოოდ და ოფიციალურად აღიარა ქართული ეკლესიის ავტოკეფალურობა მეხუთე საუკუნიდან. მაშინ საკამათო იყო ისიც, უნდა მოემზადებინა თუ არა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას მირონი, თუმცა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესი სილია მეორის ძალისხმევით ეს საკითხიც დადებითად გადაწყდა. მირონი საქართველოს ეკლესიის მეთაურმა საკუთარი კათოლიკოს პატრიარქობის განმავლობაში უკვე მესამე დაკურთხა. საქართველოში მხოლოდ სვეტიცხოველია ის ტაძარი, სადაც მირონის კურთხევა ხდება. Უამრავი ადამიანი, რომელიც ღამისთევით იმყოფებოდა სვეტიცხოველში და მირონის ხარშვის პროცესს ესწრებოდა, სასწაულის მომსწრე გახდა. დაახლოებით შუაღამის პირველ საათზე სვეტიცხოველი ტაძრის აღმოსავლეთ კედელზე წმინდა ნიკოლოზის ხატი გამოისახა. ეს იყო მორიგი სასწაული და დასტური იმისა, რომ წმინდა ნიკოლოზი კვლავაც მფარველობს ქართველებს.